საქართველოს ეს მძიმე შინაარსის შესწორებები ევროპარლამენტის რეზოლუციის პროექტში ცვლილებები, რომლებიც ჩვენს ქვეყანაზე მომზადებულ რეზოლუციასთან დაკავშირებით მომზადდა მიხელ სააკაშვილს ოლიგარქიულ გავლენებს და მედიას ეხება. ერთ-ერთი შესწორების ავტორი რამდენიმე ევროპელი დეპუტატი ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ პერსონალური სანქციების დაწესებას ითხოვს. დეპუტატი იაცეკ სარიუშვილსკი კი საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭების წინაპირობად მიხელ სააკაშვილის გათავისუფლებას ასახელებს. Rezoluția proiectului Ucraina și Mimdinareoms da oficialul Ritpilis și Sagare opoziționire Basace Hebarom, Mismi Marcalkeul, Europarlamentare, Bicritica Sarari Debian. Sami europeli deputati da sau leti sancție, Bistuis Gverdisa sau le la Drusa, Tisfridan, Sakartolos, Gamokene, Bisalba, Tobaza, Miutiteps, da Eurocaușor Samsak, Itrișe sau Lisken Mautodeps, Zimecianat Arabia, Medis, Nazilzac, Sakmaut, Criticul 6 Sorebeps, Aranaklem, Tsuave, Reacție, Bimohua, Kartulioc, Nabism Hridan. Rezoluția proiectului Hval, Europarlamenti, Sagare Comitet. Maunda განხილოს ახლა საინტერესოა განხილვების შემდეგ აისახება თუ არა რომელიმე შესწორება დოკუმენტის საბოლოო ვერსიაში. Salome Kokiashvili გვეტყვის ძირითადად რა შინაარსის შესწორებები მომზადდა Salome. Tiah, șocuzile, tauda pe rulat, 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 proiecti. Sau că tot ce s-a interesat proiecti, iar omelit sau probs probleme, tot s-a kithebzat, da, ma ce s-a arnișat, progresat, s-a kithebzat, imnat, s-a kithebzat, s-a kartulus, s-a mixat, s-a zrit, a fost karkovli, progresi, mihteuli. La ce e bau, e mșeniș nu e bis nacils. E mșeniș nu e biaris, m-am zate bolit, s-a kithebzat, deputat mier, te nișnav, asta că cam uhat, asta mat musa zrebas, anu, ima sturisi damat eba, surt mat rezoluție, ziritat, text și. Am hriu, șocuzile a cam uhat, რამოდენმე მიმართულება, მაგალითად რამოდენმე დეპუტატი საუბრობს იმაზე, რომ ნიკა გვარამიას სახელი გვარი უნდა ჩაიწეროს რეზოლუციაში, სხვათა შორის საინტერესოა ისიც თუ ვინ არიან ამ რეზოლუციის ამ შენიშვნების ავტორები და თუ გადავავლებთ თვალს აღმოვაჩენთ, რომ ძირითადი კრიტიკული შენიშვნებს ყავთ, ასე ვქოთ, ერთი და იგივე ავტორები, ეს საქართველოში საკმაოდ კარგად ცნობილი გვარები არის, მათ შორის მაგალითად რასა იუკნევიჩიანი, ანდრეოს კუბილიუსი, საიროშვილსკი, ანა ფოტიგა და ასე შემდეგ. Ra ce e bahla, critical și nișuna bistu, șestora pe bis și nars. Magalite, ramodeni mai deputati, picropsom, rezoluție proiecțiune ceaițeros isrom, pizinam Ivanișului să mi s-a martit, dați astăzi personaluri sancție, bi se vă rog, mi si gare moțul sinahom, dați astăzi personaluri sancție, bi da es națiile cahte să se ducă tertuari prioritatului sacetri, comisiei stuis, da Europolis Sabcios stuis, vidre isini, საქართველოს მიანიჭებენ კანდიდატის სტატუსს. Ამავდროულად დაახლოებით იგივე ჯგუფი დეპუტატებისა ფიქრობს, რომ საქართველოს წინაპირობად უნდა განესაზღვროს მიხელ სააკაშვილის გათავისუფლების საკითხი კანდიდატის სტატუსის მიღებამდე, რაც იმას ნიშნავს, რომ მაგალითად თუ კი რაც იმას ნიშნავს, რომ მათი მოსაზრებით მიხელ სააკაშვილის გათავისუფლების შემდეგ უნდა მიიღოს მხოლოდ საქართველოს კანდიდატის სტატუსი, ანუ ამ თემაზე უნდა გაიაროს, ასე ვთქვათ, საქართველოსთვის ასეთმა მნიშვნელოვანმა თემამ და მოვლენამ. Რაც შეეხება უკვე ოპოზიციურ პარტიათა შეფასებებს, უნდა ითქვას, რომ ოპოზიციურ პარტიები ფრედ კმაყოფილნი ჩანან, მათი დიდი ნაწილი ფრედ კმაყოფილი ჩანს ასეთი სახის შენიშვნებით, ისინი ამბობენ, რომ პრინციპში საქართველოს ევროპელმა პარტნიორებმა ასახეს ის, რაზეც ისინი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საუბრობდნენ. Თუმცა მაგალითად გირჩის წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ ასეთი სახელების და გვარების ჩაწერა რეალურად არ წარადგება საქართველოში პოლიტიკურ პროცესს და ის პირიქით ხელს შეუწყობს მეტ პოლარიზაციას, რაც საბოლოო ჯამში დააზიანებს იგივე 12 რეკომენდაციის შესრულების პროცესს. Parlamentarul s-a pirdapir pizina Ivanișvili ჩაიწეროს, თითქოს ეს რამე პრობლემას ასე ვთქვათ მოაგვარებს. Ჩემი აზრით ეს პირით კონტრპროდუქტიული იქნება, რადგან ჩვენ მათ რო სდომებოდათ, რომ პირდაპირ ბიძინა ივანიშვილზე გაეკეთებინათ მითითება, ასეთ მითითებას გააკეთებინათ 12 პუნქტშიც. მათ ასეთ მითითება არ გააკეთეს, პირიქით მათ მოგვიხაზეს სათამაშო სივრცე, მოგვიხაზეს თუ სად ქონა პრობლემები და ქვეყნის ის პრობლემა, რასაც ისინი ოლიგარქიზაციას ეძახიან სინამდვილეში, არის ერთპიროვნული მმართველობის პრობლემა. ის, რომ სააკაშვილი არ უნდა გარდაიცვალოს საპატიმროში, ამას არ ჭირდება ბევრი საუბარი, და ის, რომ კანონმდებლობა ითვალისწინებს ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო სასჯელის გადავადებას. Მე ხო არ ვსაუბრობ მართალია ან ტუანია, ანუ 7 ნოემბერს წვლილი მიუძღვის, არ მიუძღვის.
საქართველოს კანონმდებლობა და საერთაშორისო კონვენცია რასაც ითვალისწინებს, ის ქმედებები განახორციელონ და ჩვენ აუცილებლად მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. ამ რეზოლუციაში რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს მოლოდინი იმისი, რომ როდესაც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები საუბრობენ ამ ქვეყანაში ხავს ოლიგარქი, რომ ამ ქვეყანაში არის პოლიტიკური პატიმრები და რომ ქართული ეთნების მართლობა ხელს უშლის ამ ქვეყნის ევროატლანტიკურ კურსს იქნება მოცემული, იმიტომ რომ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს არაერთხელ უთქვამ ჩვენთვის, მაშინ როდესაც ჩვენ ვართ ამ ისტორიულ ზღვარზე, რომ მივიღებთ თუ არა მივიღებთ კანდიდატის სტატუსს, ქართული ეთნება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ეს კანდიდატის სტატუსი არ მივიღოთ. ივლისის შემდეგ, როდესაც ევროპარლამენტმა უპრეცედენტოდ მიიღო ძალიან კრიტიკული გადაუდებელი რეზოლუცია საქართველოს შექმნილ ვითარებაზე, არაფერი მას შემდეგ არ მომხდარა პოზიტიური, სამწუხაროდ ჩვენ შესაძლოა ჰქონდეს მოლოდინი, რომ ეს იქნება ძალიან კრიტიკული ანგარიში ქვეყანაში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით. ვისურვებდი, რომ ნაცვლად თავდასხმებისა, წინასწარი თავდასხმებისა აქცენტი გაკეთდეს იმაზე, რომ იმ ოჯახში, სადაც ჩვენ გვინდა შესვლა, იმ წესების დაცვით მოხდეს, რომელსაც ის ოჯახი ჩვენგან ითხოვს და ის, რომელიც აუცილებელია საქართველოს ევროპული და დემოკრატიული მომავლისთვის. Რომელიც ცვლილება შეიძლება შევიდეს დოკუმენტში და რომელი არა, ამაზე წინასწარ საუბარი საკმაოდ რთულია. თუმცა უნდა გავითვალისწინოთ ისიც, თუ როგორი არის განლაგება ზოგადად ევროპარლამენტში, სადაც არსებობს რამოდენიმე პოლიტიკური ჯგუფი, მათ შორის მაგალითად მართველი პარტია არის სოციალ-დემოკრატების პოლიტიკური ჯგუფის პარტნიორი, ნაციონალური მოძრაობა კი მაგალითად ევროპის სახალხო პარტიის პარტნიორი. სხვა შორის უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ყველაზე კრიტიკული შენიშვნების ავტორები სწორედ ევროპის სახალხო პარტიის წარმომადგენლები გენლები არიან. საბოლოო ჯამში ეს მოგვიანებით კენჭისყრაზე გადაწყდება, თუმცა აი მაგალითად მართველი გუნდი ფიქრობს, რომ ყველა ეს კრიტიკული შენიშვნა, რომლის შეტანის ინიციატივითაც გამოდიან ცალკეული ევროპელი დეპუტატები, რეალურად მოიტანა იმან, რომ ასე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობა საკუთარ პარტნიორებთან ერთად ცდილობს და ასე ვთქვათ, ოპოზიცია საკუთარ პარტნიორებთან ერთად ცდილობს ამ საკითხების ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტში ასახვას, რომელმაც მართველი პარტიის წარმომადგენელთა აზრით შესაძლებელია და აზიანოს უბრალოდ ქვეყნის იმიჯი და ევროპული მომავალი. მათ რომ შეეძლოთ, რომ ქვეყნისათვის მნიშვნელოვანი ეროვნული ინტერესების საკითხებზე მაინც გავერთიანდეთ, ამ შემთხვევაში ნაკლებად დაზიანდებოდა ჩვენ ქვეყანა და უფრო სწორად რომ თქვა და უფრო ზუსტად ჩვენს ქვეყანას კიდევ უფრო მეტი სამომავლო და კიდევ უფრო მყარი სამომავლო პერსპექტივები ექნებოდა. სამწუხაროდ ისინი ამაზე არ ფიქრობენ, ფიქრობენ თავისი პარტიული ინტერესები, როგორ უკაცრავად კიდევ გამოთქმისთვისაც ჩააკვეხონ ისეთ საკითხებთან დაკავშირებით, რომლებიც საბოლოო ჯამში აზიანებენ საგარეო იმიჯს, აზიანებენ ევროპულ მომავალს ამ ქვეყნისას და დათვლილია მხოლოდ ასე ვთქვათ, არაპატრიოტული მოტივებით ქვეყნის საგარეო იმიჯის დაზიანებას. ეს კინო ჩვენ უკვე ნანახი გვაქვს, ოდესაც ხდება რამდენიმე დაინტერესებული ჯგუფის მხრიდან პირდაპირ პარტიული პოლიტიკის გატარება, პარტიული პოლიტიკის, რომელიც დაკავშირებულია მიხეილ სააკაშვილისთვის ხელის დაფარებაზე, კეზერაშვილისთვის ხელის დაფარება და ასე შემდეგ. სამწუხაროა, რომ ასეთი რამ ხდება, თუმცა ეს პირველად არ ხდება. მთავარია, არის ერთი რამე და ეს დასტური ჩვენ გვაქვს ევროკავშირის შესაბამისი სტრუქტურების მხრიდან, რომ ევროპარლამენტი არ არის ის სტრუქტურა, რომელიც შეაფასებს საქართველოს წინსვლას ევროკავშირთან დაახლოების კუთხით, მათ შორის 12 პუნქტთან დაკავშირებით. ვინც შეაფასებს საქართველოს, ეს არის ევროპული კავშირის კომისია. ხოლო ამ თემაზე მუშაობა და მსჯელობა შედგება საკომიტეტო ფორმატში ევროპარლამენტში, ხოლო უკვე მოგვიანებით მივიღებთ რეზოლუციის საბოლოო ფორმას. ეს სავარაუდოდ მოხდება წლის ბოლოსთვის. აქვე საინტერესოა ისიც, რომ რთულია პროგნოზირება იმისა კონკრეტულად, როგორი ფორმულირებით შეიძლება დარჩეს, ან რომელი შენიშვნა შეიძლება მოხდეს რეზოლუციის საბოლოო ტექსტში. ეს ყველაფერი წყდება ხოლმე ცალკეული კენჭისყრით, ანუ ევროპარლამენტის სრული შემადგენლობა ცალ-ცალკე უყრის, ასე ვთქვათ, ამ შენიშვნების მიღება ეს კენჭს და ამის მიხედვით მიიღება გადაწყვეტილება, რაც როგორც უკვე გითხარით, იგეგმება წლის ბოლოსთვის. თუმცა აქვე საინტერესო არის ის ფაქტიც, რომ ზოგადად აი ამ შენიშვნების ავტორმა დეპუტატებმა დღეს საქართველოს პრეზიდენტსაც მიმართეს წერილობით იმასთან დაკავშირებით, რომ მან შეიწყალოს მთავარი არხის დირექტორი ნიკა გვარამია. როგორი იქნება საქართველოს პრეზიდენტის პასუხი ამაზე, ის ალბათ მალე თავად ისაუბრებს. ყოველ შემთხვევაში ახლა საქართველოს პრეზიდენტი სტრასბურგში იმყოფება. მადლობა, სალომე ქოქიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში ევროპარლამენტის მიერ საქართველოს შესახებ მომზადებული რეზოლუციის პროექტზე და მძიმე შინაარსის შესწორებებზე.